ზაზა ბურჭულაძემ ჩემი აზრით თავის საუკეთესო, ყველაზე სრულყოფილი და გამართული ნაწარმოების შექმნა. წერალი დიდხანს მიდიოდა ამ წიგნამდე. აქამდე გამოსულ ყოველ მის რომანს ეტყობოდა იმის კვალი, რომ მისი უმნიშვნელოვანესი წიგნი ჯერ კიდევ წინ იყო და რომ მინერალური ჯაზის გამო ატეხილი ამბავი ცოტათი ნაადრევი გახლდათ. გახსოვთ ალბათ, მაშინ ქართული ჰუმანიტარული აზრის ბევრი წარმომადგენელი, მათ შორის ნოდარ ლადარია, გოგი გვახარია, ლევან ბერძენიშვილი, ზაზა შათირიშვილი, ზურაბ კიკნაძე და მერაბ ღაღანიძეც გამოეხმაურნენ წიგნს და ქვეყანას ახალი ავტორის დაბადება ამცნეს. წიგნის გამოსვლიდან უკვე 6 წელზე მეტი გავიდა, ზუსტად იმდენივე, რამდენიც ვარდების რევოლუციიდან. ზაზა ბურჭულაძემ კიდევ 4 წიგნი გამოსცა. თუმცა ასეთი მნიშვნელობის, როგორც ეს ბოლო რომანია, არც ერთი არ იყო. ვინც საუკუნეთა მიჯნაზე თვალყურს ადევნებდა ქართულ ლიტერატურულ პერიოდიკას, მას კარგად ეხსოვნება გრეგორ ზამზას ფსევდონიმით დაწერილი გაბმული, დატვირთული ტექსტები ენობრივი ჩახვევებითა და იშვიათი აბზაცებით. ეს ზაზა ბურჭულაძის პირველი მცდელობები იყო. 2002 წელს მან შეიძლება ითქვას საკუთარი თავი დაიბრუნა. ანუ გამოვიდა კაფკას პერსონაჟის გავლენიდან, დაძლია ჰეტერონიმების საცდური და პირველად წარსდგა მკითხველის წინაშე როგორც ზაზა ბურჭულაძე. რამდენადაც მახსოვს, პირველი ასეთი რომანი წერილი დედას იყო. თუმცა ბაკურ სულაკაურს მის მიერ გამოცემული სიმფსონები ახსენდება, როგორც ზაზა ბურჭულაძის პირველი ნამუშევარი. სიმფსონებამდე წერალი ზაზა ბურჭულაძე არ არსებობდა, არსებობდა გრეგორ ზამსა. ეს იყო ზაზა ბურჭულაძის ფსევდონიმი. და როცა ჩვენთან მოიტანა სიმფსონები და წავიკითხე და გადავწყვიტე რომ გამოგვეცა. ურჩიე, თან დაჟინებით ურჩიე რომ ეს ფსევდონიმი გადაედო გვერდზე და გამოსულიყო თავისი ნამდვილი სახელით და გვარით. ასე რომ ზაზა ბურჭულაძის სახელით გამოქვეყნებული პირველი რომანი იყო სიმფსონები. თუმცა ეს არ არის მწერლის პირველი ნაწარმოები. ადიბასში ტიპური თბილისური სიტუაციებია აღწერილი. უпростоრად, ავტორი ამ ვითარებათა დეკონსტრუირებას ახდენს. თანაც ქალაქში რუსის ჯარია შემოსული, ხდება სრულიად დაუჯერებელი ამბები. პოლონეთის პრეზიდენტის ჩემოდნით გატაცებით დაწყებული მზვერავი თვითმფრინავის ვერის პარკში დაშვებით დამთავრებული. ამის მიუხედავად, თბილისი ისევ ისეთი ამავებით სავსე ქალაქია ნარკომანებით, გადავსებული საკონდიტროებით, ბანდიტების ქრიუები სილიკონის მკერდით, ბიზნესმენების ცოლები წელზე ცელულიტით, ბარბი გოგონები მზის უზარმაზარი სათვალეებით, რეივის მოყვარული გეები, ჭიფში პირსინგით, დედიკოს ბიჭები ახდენილი ოცნებებით. თბილისური იოგაში მხოლოდ ერთი პოზა არსებობს, ხართედოზე წოლა. ზაზა ბურჭულაძის ამ რომანს ყველა სხვადასხვანაირად შეხვდა. ბევრისთვის კვლავ მიუღებელია მწერლის გულახდილობები, განსაკუთრებით სექსუალური სცენების აღწერისას. თუმცა არიან ისეთებიც, ვინც სულ სხვა მიზეზების გამო დაიწუნეს რომანი. თვითონ ამ რომანს რაც შეეხება, მე მაინც დაუკმაყოფილებლობის ზნობა დამიტოვა ადიბასმა, ამიტომ რომ ეს იყო ისევ რაღაც ფრაგმენტული მცდელობები, თითქოს თავმოუვმელი, მიუხედავად იმისა, რომ რომანი არ არის დიდი მოცულობის, ალაგ-ალაგ მე მომწყინდა უბრალოდ მისი კითხვა. მაგალითად, ეპიზოდი აი second hand-ის მაღაზიაში ბრენდების ჩამონათვალით ჩემთვის იყო აბსოლუტურად გაუგებარი და მომეჩვენა, რომ ეს იყო რაღაც მოდი პირდაპირ თქვა ხალტურა. ამბობს ლიტერატორი დათო გაბუნია. უკანასკნელი წლების მანძილზე ზაზა ბურჭულაძის გარშემო მკითხველთა ვიწრო, თუმცა გათვითცნობიერებული წრე ჩამოყალიბდა. ზოგს ხსნადი კაფკა უფრო მოსწონს და მის შემდეგ ადიბას დაღმასულად აღიქვამს. ზოგი კი პირიქით, მინერალური ჯაზიდან მოყოლებული ელოდა მწერლის ახალ მნიშვნელოვან ნაწარმოებს. მათ რიცხვს მიეკუთვნება დათო გაბუნიაც. იმის ფონზე, რასაც ზაზა ბურჭულაძე წერდა ბოლო წლების მანძილზე, ადიბასი ნამდვილად მიღწევა. ანუ მე ვგულისხმობ მის ერთგვარ ასეთ დეკადანს მინერალური ჯაზიდან მოყოლებული, მე უკვე ნაკლებად მომწონდა მისი წიგნები და ამიტომ ადიბასი იყო ნამდვილად გარღვევა ამ ხრივ, მაგრამ ასევე მიმაჩნია, რომ ისეთი წიგნები როგორც იყო სიმფსონები და წერილი დედა, სადაც ზაზამ ზუსტად მიაგნო იმ წერტილებს, ასეთ ეპატაჟურ ეროგენულ ზონებს, რომელიც ძალიან კარგად და ზუსტად და საჭიროდ გააღიზიანებდა ქართულ მკითხველს, მან მე ეს ყველაფერი დათმო და ადიბასში უბრალოდ მე ვხედავ ისევ ცდელობას, რომ დაბრუნდეს იმ წერტილზე, საიდანაც ჩემი აზრით შეწყვეტა განვითარება როგორც მწერალმა. ცხადია, ზაზა ბურჭულაძე არაა მწერალი ყველასთვის, თუმცა იგი აღარც ისეთი ჰერმეტულია, როგორც 10 წლის წინ იყო. ბაკურ სულაკაურის აზრით და ამის შესახებ მეც ვწერდი 2 კვირის წინ. ზაზა ბურჭულაძის ეს რომანი სრულიად ახალი საფეხურია მე შემოქმედებაში. ბუნებრივია, ეს არის ასე ვთქვათ წმინდა ლიტერატურა, ყველა შემთხვევაში წმინდა ლიტერატურა იქნება, თუმცა უფრო ფართო ფენისთვის მისაღები, ვიდრე აქამდე იყო ჩემი აზრით. ვთქვათ, ადიბასამდე მისი წიგნები უფრო შეზღუდული წრისთვის იყო მოსაწონი, ვიდრე ადიბასია. არ ვიცი, შეიძლება მეჩვენება და ძალიან სუბიექტური ვარ, მაგრამ რატომღაც ასე მგონია. და ადიბასი არის ნიშანი იმისა, რომ ზაზამ არა მარტო ახალ საფეხურზე ააბიჯა, როგორც წერალმა, არამედ იმისაც, რომ მას ახალი შესაძლებლობები გადაეშალა და ახალი ინსტრუმენტები გაუჩნდა. შესაბამისად აფასებს სულაკაური მწერლის მომავალსაც.
ქართული ენის ფლობა ზაზას მიერ გადავიდა სრულიად სხვა სიბრტყეში. და როცა მწერალი იწყებს ენის ფლობას ამგვარად, ის ვეღარ დაწერს ძველებურად. სამაგიეროდ დათო გაბუნია ამტკიცებს სრულიად საპირისპიროს. ძალიან მიხარია რომ ეს რომანი დაწერა ზაზა ბურჭულაძემ, იმიტომ რომ ისევ ხედავ იმ საწყისებს, რაც მასში ძალიან მომწონდა. ეს ნაწარმოები იძლევა სწორედ იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ ზაზა ისევ დაუბრუნდება იმას, რომ დაწერს ყველასთვის და არა რამდენიმე ქართული კრიტიკის თუ რაღაც ჰუმანიტარული აზრის ზეპური მამებისთვის, მხოლოდ როგორც აქამდე წერდა. როგორც იტყვიან, მოვიცადოთ და ვნახოთ რა მოყვება ადიბას და საითგენ წავა მწერალი, რომელიც თანამედროვე ქართულ პროზაიკოსებს შორის ყველაზე მეტს შრომობს.